Ամբա չեմ ու լամազի բոդամ շույնի երեբո, չկ ույան է բոդա ոչաղեբո, վից գեպտ չույնս չարտված, իմ է դիա ինտերնետ իմ ոգցեմ սիմի սաշուալ է պասրոմ, սրուպ պասողնատ չավատարոտ դղևանդելի դագեգմիլի շեխոյդրա, մի խետավատի միսարոմ մոբիլորի ինտերնետի տավամատ է մեկաբայիտ է վիդասի շեմտեք, դղես հատոմղաց դիլի դարմուշավով դա շիտա սաստումրոս ինտերնետի, էխլա սաստումրոս ինտերնետիմ շույնի վրատ մուշավոս մագրամը ճետավոս մոբիլորի ինտերնետի, շրիլանկ ասև արվոգ էղսենի պատ, ամիտոմ ծոտա խարվեզ է բիկոքս ծիվիլի կաճախ-ճախեբուլի պրոժեկտորևի, մագրամ առավուշավս։ Թու վինցով ադամ այնց շեցգտա խո արի ներվիվոլոտ, արի տարտոտ բոլ-բոլո չավ ձեր ծալկ է վիդեոս, դա շեսապամիսը ծալկ է վիդեոս մեր է ավտոերթավ, դա մոգած ոտև Մատլոպա, մատլոպա, եսի եկի չեմ կարգիվա, մովիտ է ասետի տեկնիկա, հոյցիտ է գրաղացրաղացևի, թավիսիտ մոտիս պիրտապեր ակաշիտը մաս շեմ տեկ, ռոգործ ասի արես կամիկի է ես պրազադա, ես մոս ազրեպադա մեծ վետ անխմ Հեպիս մի էր ծրաղացիս շեստ ավոլաս ծրաղացաշի գածապված խո, չույան ռոգոր ուրեպտ խոմ է ինպորմացիաս խորոմ, վիղացիս կամ ծավլովտ։ Դա սրուլիատ նորմալ ուրի անց ինշիվ գիտխովովտ, հանուսաս ծավլատ դավտիվարդ, Դա իտվլեպարում այի ամ պերիոդի շեմտեք, ամ աթից էլի տիրևոր աթիատասիսա աթիս շեմտեք, ուկվ է ուշուալոտ պիրդապիր մոդիս ռաղաց-ռաղացա ինպորմացի էպ։ Նում ջերես էր տիրոդեսած ծոտնած դա կամոց տիլեպաս ագրով Եգրես ծոտեպուլի ակարշի, ակարշի, սատաց ինախեպակ ոլա ինպորմացի է խո, սոպլիո ինտերնեցած ծոտեպ է խոլմ է, սխադասխո պիլոսոպի աշի, սխադասխո կուլտուր աշի, սխադասխո համեսը ծոտեպ են, անու, այի իս վիստիգնեպսած իմ ադամիաս, արվից ես մենդելևի իկնեպա, պրոյդի իկնեպա, նեպիս մի էրի խոյպ իրվել ծխարորոմ խտեպա ադամիանի։ Մայնց սումթլատեստի ծմինդասախիս իրվել ծխարոր մայնց հարարիս իմի տոմրոմ ծինա գամուստիլևա, ամշեմ տխովաշ իրաց տղես մինդա կագիզի արոտ, ես արիս ծոտնիսատը կամոց տիլեպիս շետեկատ մոսուլի տեկնիկա, մեմ աստավարգույի մեդիտացիա չատույստվա, խո, իմի տոմրով խտեպա ախալի պրոգրամիս չատույստվա, սուլու պրո� չյուն մարդ բիո կոմպյուտերեպի, ռոմլեպշից պրոգրամեպի է չատվերթուլ է, նեպիս միերի մոգմետեպիս, նեպիս միերի չվևա, նեպիս միերի մոսազրեպա, պրոգրամիս մի խետվիտ արսեպով չու են շիխո, տացղեպուլի եկի դան Ամ պրոգրամատական
ნაწილი მიზან დასახულად ირთება ჩვენში, ხო, როგორც კომპიუტერში, მინდა რომ არ ვიცი, ფოტოშოპის პროგრამა ჩავტვირთო, რომ ფოტოები დავამუშაო, ხო? და შესაბამისი ბანერები, სლაიდები გავაკეთო და ამას ტვირთავ. იგივენაირად, ახლა თქვენ მაგალითად კოუჩინგის პროგრამას ტვირთავთ თქვენში, რომ ეს პროფესია იყოს, ამ პროფესიაში იყოთ და პროფესია იყოს თქვენში და შესაბამისად ოპერაციონირება შეძლოთ, ხო, აი ამ პარადიგმის მიხედვით. ასევე ჩვენში არის უამრავი პროგრამები, რომლებიც თავისით ჩაიტვირთა ჩვენგან დამოუკიდებლად, ხო, აღზრდის შედეგად. ასევე იყო რაღაც რაღაცეები ჩვენგან დამოუკიდებლად ჩვენში ჩატვირთული გენეტიკიდან გამომდინარე, ხო? ნუ ეს პირველადი შაბლონები, არქეტიპები თავისთავად არის ყველა ადამიანში ეს გასაგებია. ასევე ჩვენი ჯგუფური ქვეცნობიერი, მემკვიდრული ქვეცნობიერი, პლუს ამას დამატებული გენეტიკურ დონეზე მიღებული პროგრამები, ერთი სიტყვით რა. და შესაბამისად ეს პროგრამები ზოგი წარმატებულია, კარგ შედეგს გვაძლევს, ზოგიც წარუმატებელია და საერთოდ არ მოგწონს ის შედეგი, რასაც ვიღებთ, მაგრამ მიუხედავად ამისა გვაქვს ეს შედეგი, ხო? მოგეხსენებათ, წონასთან დაკავშირებით ბევრი ვიმუშავეთ ჩვენ. ეს მუშაობა გრძელდება იმ ხრივ, რომ ნუ პირველი როგორც ყოველთვის ესეთი საცდელი ვირთხამე ვიყავი, ბადოგვიდნა ეგრისა, ხო? ხო, სამედიცინო და არა მხოლოდ სამედიცინო, ფიზიოლოგიურ რაღაც რაღაცა ცდებს ხო ვირთხებზე ატარებენ ხოლმე და მეც ყველაფერს ჯერ ჩემ თავზე ვწდი, ჩემი თავის ვირთხა ვარ, მე ჩემი თავის საცდელი ვირთხა, მაგარი რაღაცა ვთქვი. ხო და და ყოველგვარი დიეტების, ძალდატანების, შეზღუდვების გარეშე ეს 6 კილოგრამი წავიდა. ეხაც ვატყობ რომ მიდის, თუმცა ნენელა, მაგრამ არც არ სადარჩქარობ და ისევ და ისევ ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე. და მოგეხსენებათ, გვაქვს პროგრამა სასურველი ტანადობა, ზონის კოუჩი. ეს ოკეი, მე ერთმა ადამიანმა მივიღე შედეგი, ეს კარგია, ხო, მაგრამ მხოლოდ ერთ შედეგს ვერ დავეპყრდნობით, ხო? და აი შესაბამისად მიმდინარეობს პროგრამა და დიდი ინტერესით ველოდები შედეგებს. ახლა თვითონ ანა ბულბულაშვილი აგერ არის და შეგიძლიათ ვიზუალურად დაინახოთ, რომ ანასაც აქვს შედეგი და აი დანარჩენების შედეგებსაც ველოდებით და დიდი მასალა გავიარეთ, შევისწავლეთ და საკმაოდ ღრმად გამოვიკვლიეთ აი ამ ჩვენი წონის საკითხები. Ну, ჩემი მოსაზრება, თქვენ იცით, რომ აბსოლუტურად ყველაფერი წონა კი არა და არ ვიცი, სადღაც რო ზარბაზანი გაისვრის, ისიც ფსიქოლოგია პირველ რიგში, ხო, იმიტომ რომ აზრი ადამიანის გადაწყვეტილება არის ძირითადი, რასაც გააზრებული გაცნობიერებელი ან გაუცნობიერებელი გადაწყვეტილება და მე იმის შესაბამისი მოქმედება არის ზარბაზანის გასროლაც, ზედმეტი ზონის დაგროვებაც. ყველაფერი, ყველაფერი ამქვეყნად, ხო? ანუ ყველაფრის საწყისი არის ჩვენი ფსიქიკა და ჩვენი ფსიქოლოგია. და შესაბამისად რა თქმა უნდა, ზონაც უშუალო კავშირში არის, ხო? ჩვენს ფსიქოლოგიურ პროცესებთან. მინდა პატარა შესავალი, ვფიქრობ, საინტერესოა ბევრი თქვენთაგანისათვის ეს, ხო? რაც უფრო გვემატება ასე კი ადამიანები, მით უფრო მძიმდებით პირდაპირ თუ გადატანით იმ მნიშვნელობით, საკმაოდ იშვიათი არის ადამიანი, ვისაც ასაკთან ერთად ზონის მატება არ აქვს და თუ ასეთი ხართ გილოცად, ხო? მაგრამ ალბათ ადამიანების 99 თუ არა 90% მეტ ნაკლებად, ზოგი მეტად, ზოგი ნაკლებად, ეხა ვიღაც მხოლოდ 5 კილოგრამს მოიმატებს, ვიღაცაც, ვიღაც კიდევ 100, ხო? მაინც ამ საკითხის წინაშე დგება. და გამოვიკვლიეთ ჩვენ ეს საკითხი.
და შესაბამისად, ესე იგი, როდესაც ადამიანს უნდა ზედმეტი წონის დაკლება, ხო? ის გამოდის, რომ ებრძვის არა მიზეზს, არა საწყის, არამედ შედეგს. ხო? ისევ და ისევ ჩემი საყვარელი შედარება, თუკი ჭერიდან ცვივა ბათქაში, ხო? შესაბამისად, შენ შეიძლება ზემოთ არ აიხედო საერთოდ, ან არ ვიცი, იქნებ კისერი აქვს ადამიანს გაშეშებული და ზემოთ ვერ იხედება, ხო? მაგრამ სამაგიეროდ ქვემოთ იხედება, ხედავს, რომ ნაგავი უყრია იატაკზე. და წავა წამოვა, ეცემა ნაგავს ამ ჩამოშლილ ბათქაშს, დაგვის, გამტვერს ასრუტებს, გააპრიალებს იატაკს და ორ წუთში ისევ მტვერია, ისევ ბათქაშის ნატეხებია, ისევ საღებავის ნაფშვენებია, ხო, ამ იატაკზე. და ნუ ესე იგი გიждდება ეს ადამიანი, არ იცის კინაღამ ამოღრუტნოს იატაკი იმ ადგილზე, ხო, სადაც ეს ყველაფერი ცივა, რა რომ არ უნდა რომ აი ასეთი დანაგვიანებული იყოს მისი ოთახი და მისი იატაკი. მაგრამ ну, сасацило შედარება, მაგრამ მიყვარს ხოლმე მე ესეთი გაშარჟებული შედარებები, იმიტომ რომ ნათელს ხდის ძალიან, ხო, ეს მეტაფორული შედარება იმ საკითხს, რაზეც საუბრობ, რაზეც მინდა რომ ვისაუბრო. ზუსტად იგივე არის ეს ჩვენი ზედმეტი ქონებიც, ხო? ეს ზედმეტი ქონები, ზედმეტი წონა არ ჩრდება ჰაერიდან. ზედმეტი წონა უდრის ზედმეტი საკვების მიღებას, ზედმეტი კალორიების მიღებას, ხო? ეს კალორიები საიდან მოდის? საკვები, ხო, ჭამა. და ესე იგი, არა ქონებს და წონას უნდა ებრძოლოს ადამიანი, გამოდის, არამედ ზედმეტის ჭამასაც კი არა, ხო? იმიტომ რომ ეს ზედმეტი კალორიების, ზედმეტის საჭიროს ორგანიზმის ჯანსაღი ფუნქციონირებისათვის, თქვენ იცით დაახლოებით რაღაც 2-დან 3000 კილოკალორიამდე არის საჭირო, იმის და მიხედვით თუ ქალი ხარ თუ მამაკაცი, რა სიმაღლის ხარ, რა ასაკის ხარ, რა დატვირთვას განიცდი. ახლა შტანგისტი, რომელიც ყოველდღე 100 კილოგრამიან შტანგას ეჯაჯგურება და ვიღაცა ვინც ხართეძოზე წევს და მარტო არ ვიცი რას აკეთებს, მაგრამ ხართეძოზე წევს, სხვადასხვა კალორაჟი ჭირდებათ, რა თქმა უნდა, ხო? მაგრამ ნუ საშუალო დონის გამოთვლა თითოეული ადამიანისათვის საკმაოდ იოლია. ამისი ფორმულები ინტერნეტში დევს, ახლა ამაზე არ გავჩერდებით. 1000 პროგრამა არის ასევე iPhone-ში ჩამოსატვირთი და ასე შემდეგ, ხო? და რომ გამოგითვალოს, რამდენი კილოკალორია გჭირდება შენ დღეში. და გამოდის, რომ ამ ზედმეტი კილოკალორიების, ზედმეტი ენერგიის წყაროს, რომელიც მე რეკონადი ქცევა, ზედმეტი საჭმლის მიღებაც არ არის, ანუ ჩვენ ვებძვით ხოლმე ამ ქონებს, ხო? ან მოვიჭერი, დავიმასაჟე, რა ვიცი, შევაჩვენე და ასე შემდეგ. საკუთარ ქონებს რო შეაჩვენებ, გახმება და მოგწრება, ხო? და ან ჭამას ვებრძვით ხოლმე, მაგრამ არც ზედმეტი ჭამა არ არის, ხო, აი თვითონ ამ პროცესზე. არც ეს არ არის აი ის ბათქაში, ხო, რომელიც ცვივა. უბრალოდ კი ბატონო, შეიძლება ბათქაში ვუწოდოთ, მაგრამ რატომ ცვივა სწორედ ამ ადგილას ეს ბათქაში, ხო? აი ის მიზეზია აღმოსაჩენი. რა იწვევს ამ ზედმეტის ჭამას? და ესე იგი, მივედით დასკვნამდე, ხო? და ამ დასკვნაში ალბათ არამხოლოდ ანა, არამედ უკვე საკმაოდ გამოცდილი წონის კოუჩებიც დამეთანხმებიან, რომ ამის, ამ ზედმეტი საკვების მიღების უკან დგას რომელიმე მოთხოვნილება, სულ ხუთი გვაქვს უპირობო მოთხოვნილებები, თქვენ იცით, ხო? რომელიც არ არის დაკმაყოფილებული და ამის გამო პირდაპირი გზებით ადამიანი ამას ვერ, ხო, თუმცა რომელი უფრო პირდაპირია კაცმა, არ იცის, ხო?
სიამოვნების მიღება, აი პარტნიორი უნდა მოძებნო, მე თვალები აუშენო, მე იქორწილო, მე როდის მიხვალი სექსამდე და გამოგადგება სექსში თუ არა, კაცმა არ იცის და დარჩი სიამოვნების გარეშე, ხო და მაცივრის გაღება და კარგი კატლეტის გამოღება და მირთმევა გაცილებით უფრო პირდაპირი გზა არის სიამოვნების მიღებისა, მით უმეტეს დიდი ნაჭერი ტორტის, ხო? და ესე იგი ამ ხუმრობაში მინდა იმის თქმა, რომ ძირითადად აი ამ მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას ემსახურება ეს ჩვენი ჭამა, ხო? ეს არის სიამოვნების მიღება, ეს არის რელაქსაცია, დასვენება, ეს არის უსაფრთხოების მიღება, თქვენ წარმოიდგინეთ, ხო? ეხა სიამოვნება და რელაქსაცია გასაგებია, უშუალოდ სიამოვნებაა ჭამა, რა თქმა უნდა, სულ რაღაცა ესეთი ფიზიკური სიამოვნების არც თუ ისე ბევრი წყარო გვაქვს ადამიანებს, ხო? ეს საწყისი, ასე ვიტყოდი, ხო? ახლა ესთეტიკურ სიამოვნებაზე და მუსიკით და ბუნებით კმობაზე არ საუბრობ, ფიზიკური, ხო? ეს არის შეჭმა ბოდიშით და ეს არის მოსაქმება საპირპარეშოში, ეს არის სექსი და ორგაზმი, ხო, რომელიც კაცებს მეტნაკლებად კარგად გამოსდით, ქალებს კიდევ ამის სწავლა და ეს ამის უნდა, ხო? კიდევ ძალკე საკითხია. ა და აი საკვები არის ერთ-ერთი უმაგრესი გზა სიამოვნების მიღებისა, როდესაც ადამიანს აკლია სიამოვნება. ა ესე იგი, ასევე არის ახალი შთაბეჭდილებების მიღების მოთხოვნილება, ემოციური შიმშილი ამისა და ასევე საკვებით ვცდილობთ რომ ეს დავიკმაყოფილოთ. ა უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ესე იგი უყურეთ რანაირად ხდება, ხო, აი სად ჭამა, სად უსაფრთხოება. ოკეი, თუ კი ისინი დაიქირავე ბოდიგარდ მცველები, ხო? დაცვა. გასაგებია რაღაცა უსაფრთხოების უზრუნველყოფა რაღაც მეტნაკლებად. ოკეი, თუ კი ბრონირებული ტანკი იყიდე, ტანკით გადაადგილდები, ესეც უსაფრთხოება ერთგვარი, მაგრამ აი ჭამა რა უსაფრთხოებაა, ხო? ეს უფრო ღრმა ფსიქიკური პროცესი არის, ეს არის რაში მდგომარეობს ეს ჭამა, უსაფრთხოება. ანუ ნებისმიერ ცოცხალი არსება, ხო, ადამიანი განსაკუთრებით ჭამს მაშინ, როდესაც უსაფრთხოდ არის, ხო? ახლა ვიღაცა თოფით მოგდევდეს და შენ ჭამდი ამ დროს, გამორიცხულია. არ ვიცი, რაღაცა ფეთქდებოდეს გარშემო, ადამიანი ჭამდეს, გამორიცხულია. ნუ რა თქმა უნდა, თუ უკიდურესობამდე არ არის მიყვანილი. და უყურეთ, როდესაც გვაქვს შინაგანი შფოთვა, როდესაც არ გვაქვს შინაგანი უსაფრთხოების შეგრძნება, ვცდილობთ რომ ეს უსაფრთხოებაც და სტაბილობის შეგრძნება საჭმლით დავიკმაყოფილოთ, ხო? თუ ვჭამ, როდესაც უსაფრთხოდ ვარ და თუ კი ვჭამ, ესე იგი უსაფრთხოდ ვარ. აი ესეთი საინტერესო ის არის უკავშირი, ხო? პირდაპირი და უკავშირი. და ესე იგი ჩამოკარგება, ესე იგი ყოველ ჩვენთაგანში ვისაც ახასიათებს აი ზედმეტი ჭამა, ხო? ზედმეტის ჭამა და შესაბამისად აქვს შედეგი, რომ აქვს ზედმეტი ზონა, მეტად თუ ნაკლებად, ესე იგი აი ეს არც თუ ისე სასიამოვნო პროგრამები მასში გააქტიურებულია. ესე იგი, მე არ ვიტყვი, რომ ყველა ვინც გამხდარია, გამხდარია რაღაც ისეთი სიტყვა, ვისაც ვინც ნორმალურ ტანზია და ვინც ნორმალურ ზონაშია, ხო, თავისი პროპორციების შესაბამისი. არ ვიტყვი, რომ ის არ ვიცი, ფეიერვერული სექსი აქვს, ყოველ დღე რაღაცა ახალ შთაბეჭდილებებს იღებს, სიამოვნება სიამოვნებაზე განიცდის და სრული უსაფრთხოება აქვს და არ ვიცი, შოკოლადში სრიალებს, ხო? არ ვიტყვი ამას. უბრალოდ იმ ადამიანში არ არის აი ეს კავშირი. შეიძლება ძალიანაც ცუდად გრძნობს თავს და სულაც არ აქვს ცხოვრებაში უსაფრთხოების და სიამოვნების განცდა, მაგრამ მასში აი ეს პროგრამა არ არის, რომ მიხვდით, ხო? მასში რაღაცა სხვა პროგრამაა ჩადებული. აა
იმისათვის რომ მან თავი იგრძნოს უსაფრთხოდ, ან იმისათვის რომ მიიღოს ეს ახალი ემოცია, ან იმისათვის რომ მიიღოს სიამოვნება, ხო? სხვა რაღაცას აკეთებს, არ ჭამს. ხო? და შესაბამისად, მოვიდა ეს იდეა, რომ ჩვენ ხო შეგვიძლია ამ ძველი წარუმატებელი პროგრამების წაშლა და შესაბამისად სასურველი პროგრამის ჩატვირთვა. ხო? და აი ამას გთავაზობთ სწორად დღეს ყველა თქვენთანაც, ვისაც აქვს სურვილი, რომ ეს გააკეთოს. შესაძლებელია ვიღაცისთვის მხოლოდ ეს მედიტაცია იყოს საკმარისი. Ну, ეს მედიტაციაც კეთდება 29 დღე. ან 29 დღე, ან ასაკის მიხედვით, რამდენ წლისაც ხარ იმდენი, ხო? თუ 60 წლის ხარ, 60 დღე აკეთებ ამას, დღეში ერთხელ. ანუ თუ 29-ზე ნაკლებს, მაინც 29 დღე აკეთებ, ხო? თქვა 21 წლისა, მაინც 29 დღე აკეთებს. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ამოიწეროთ აფირმაციის სახითაც, მაგრამ აფირმაციას რო ვკითხულობთ 1, 2, 3, 10 დღე, მე ისევ ვკითხულობთ ხოლმე, რა, იმას თვალები კითხულობს და შენ თვითონ უკვე იფახარ, არ ვიცი, ქარხანაში, ან არ ვიცი, სამსახურში, ხო? ამიტომ მაინც ეს დრო რომ გამოყო და სრულფასოვნად მოусმინო. გასაგებია რომ მედიტაციაზე ძალიან ბევრს ეძინება ხოლმე და ჩემი თხოვნა იქნება რომ ერთხელ მაინც გააზრებულად მოусმინო, ხო? დაწოლის და გათიშვის გარეშე. ზოგადად ითვლება რომ ასეთი მედიტაციები მაინც მოქმედებს, თუნდაც ადამიანს ეძინოს, მაგრამ აი ჩემი აზრით მაინც ერთხელ მაინც უნდა მოусმინო. გააზრებულად, ხო? შესაძლებელია მხოლოდ ეს ინსტრუმენტი არ იყოს საკმარისი და აი ის მიზანდასახულიში რომ სათითაოდ ყველა პროგრამის, ყველა შინაგანი დაბრკოლების, ყველა შინაგანი მიზეზის აღმოჩენა განეიტრალება, რაც ამ ზედმეტის ჭამას და შესაბამისად სიმსუქნეს იწვევს. ვიღაცას შეიძლება ესეც დაჭirdes, ეს პროგრამაც არის, ხო? და როდესაც დაიწყება მეორე ნაკადი, შეძლებთ შემოერთებას. და ესე იგი მე ვთქვი რომ ჩავანაცვლოთ თქო. ჩავანაცვლოთ. რა ზედმეტი ჭამა, ზედმეტი ჭამის გამომწვევის საწყისი პირველადი მიზეზები. გავანეიტრალოთ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ უყურეთ, ცხოვრება ისე არის მაწყობილი, რომ რაღაც მომენტში შეიძლება დაგაკლდეს ეს სიამოვნება, ხო? რაღაც მომენტში შეიძლება გქონდეს, ну, სტრესია, გამოწვევა, არ ვართ არავინ დაზრეული ამისაგან და როდესაც შენი სტრესზე რეაგირების გზა არის სტრესი, ნერვიულობ, ჭამ. არ ვიცი, ბავშვებმა გაგაბრაზეს, ჭამ, უფროსმა გაგლანძღა, ჭამ, ქმარმა გიღალატა, ჭამ, ცოლმა გიღალატა, ჭამ, დედამთილმა ჩაქჩექმა, ჭამ, სიდედრმა მიქცეცხლა, ჭამ, მანქანას საბურავი გაუსხდა, ჭამ, ხო? შესაბამისად, აი, ну, იმის თქმა მინდა, რომ ახალი გამოწვევებისაგან არასოდეს არ ვართ დასხეული და შესაბამისად ეს იგივე რომ არ გაჩნდეს, ხო? ვანაცვლებთ, ოკეი, არის სტრესი და მოდი ჭამის ნაცვლად ვაკეთებ აი ამას. აი ამას რას და აი ყოველმა თქვენთანგანმა თავისთვის განსაზღვროს. ამას უყურე, ახლა არ ვიცი, ჭამის ნაცვლად სიგარეტს ვეწევი, ეს მთლად კარგი არჩევანი არ არის. რა აზრიაქ ახლა ჭამაზე დამოკიდებულებას, ჩვეულებრივი ადიქციაა, ხო? ჭამაზე დამოკიდებულებაც addiction სლოვა ამდენი ნაზე ვლაპარაკობთ. სიტყვა addiction, ანუ დამოკიდებულება არის ინგლისურად addiction და ადიქცია, მე ეს სიტყვა ზოგადად იხმარება ფსიქოლოგიაშიც, მედიცინაშიც, როგორც საერთაშორისო სიტყვა.
ჭამაზე დამოკიდებულებას თუ სიგარეტზე დამოკიდებულებით ჩაანაცვლებ, ნუ ოკეი, შეიძლება გახდე, მაგრამ ზოგადად მაინც და მაინც წინ ვერ წაიწევ, ხო, ჯანმრთელობის კუთხით გულისხმობ. არც ყავის მა არ მივესალმები, ყავაც დოზირებულად უნდა მივიღოთ, ხო? აი რა ეკოლოგიური სასარგებლო, ხო, ის რაც ჯანმრთელობას ალკოჰოლის მათ რა თქმა უნდა, ხა ერთი ჭიქა, ორი ჭიქა, მე ის აქეთ მადას გიღვიძებს და თან გასუქდი და თან გალოთდი. ესეთი ვარიანტიც არ გვაწყობს, ხო? არც დაბოლება და სხვადასხვა ნარკოტიკების მიღება. აი თქვენთვის რა არის ეკოლოგიური გზა? მე მაგალითად ჩემთვის მოვიფიქრე, როდესაც სხვადასხვაგვარად ოკეანესთან ვიჯექი და ეთყობა აკაშის შეუერთდი, ანუ სოფლიო ინტერნეტს, საინფორმაციო ველს, და მაშინ მოვიდა ეს ამ ტექნიკის იდეა, ხო? მე ჩემთვის მაგალითად შევარჩიე ძილი და ვარჯიში, ფიზიკური აქტივობა. ხო, ეს შეიძლება იყოს აერობიკა, ეს შეიძლება იყოს დარბაზში ვარჯიში, ეს შეიძლება იყოს ელემენტარული ცეკვა, ხო? სხვათშორის მე ადრე ბევრს ცეკავდი ხოლმე, ძალიან სახლში მიყვარდა ჩავთავდი მუსიკას, ცეკვა მთელი ცხოვრება და აი ბოლოს რაღაცნაირად რატომღაც უარი ვთქვი ამ ცეკვაზე და შესაბამისი შედეგებიც მოვიდა, ხო? ცეკვა კიდევ ცალკე ფენომენია, ძალიან კარგი რამ არის, რომ ყველა ნაციას, ყველა ქვეყანას, ყველა ხალხს თავისი ნაციონალური ცეკვები აქვს და ქონდა ყოველთვის და ეს არ იყო მხოლოდ ახლა სცენაზე საჩვენებელი დიმპიტაური დამპიტაური, ხო? არამედ იყო სავალდებულო აქტივობა ყოველი რაღაც პერიოდის შემდეგ. ხალხი იკრიბებოდა, არ ვიცი, თქვათ, ამ მოსავალი, ხო, აიღეს, всё ყველაფერი დააბინავეს და ღინია და ყველა ცეკავს, ხო? უბრალოდ მე ეს ხალხური ადათწესები თანამედროვე სამყაროში იცვლის ხოლმე ნაირ სახეობას და უკვე შესაბამისად ადამიანს არ აქვს იმის საშუალება, რომ აი ამ ცეკვაში თუნდაც მოიპოვოს რელაქსაცია. ცოტა გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ ვფიქრობ, რომ საინტერესო არის თქვენთვის. და ამასობაში, რატომ ვსაუბრობ ამდეს, რომ თქვენ მოიფიქროთ თქვენთვის რა იქნება აი ის ჯანსაღი ეკოლოგიური, ხო? შეიძლება ვთქვათ, განტვირთვა და რელაქსი იყოს გარშემოყოფების დაანძღვა ვიღაცისთვის, ხო? ენერგოვამპირებისათვის განსაკუთრებით. მაგრამ, ნუ, ჩემი აზრით ეს არ არის ეკოლოგიური გზა. განტვირთვისა და თუნდაც სიამოვნების და თუნდაც რელაქსის მიღებისა, ხო? ანუ ჯანსაღი, ანუ ფიზიკურად და ფსიქიკურად ჯანსაღი და ეკოლოგიური გზები, რომლითაც გინდათ აი შემხვდა ცხოვრებაში სტრესი, ხო? მე ჭამას კი არ ვიწყებ, არამედ ვიწყებ არ ვიცი, ცეკვას, ვარჯიშს, კითხვას, ძილს, მშვენიერი საშუალება სტრესთან გამკლავებისა. კიდევ რაღაცა, კიდევ რაღაცა. და გასეირნებაც, აი თქვენ ახლა ყოველი თქვენთაგანი ხო ძალიან განსხვავებულები ვართ ყველა, ხო? შესაბამისად, თქვენს თავს ჩა აი ზერა ეკრანიდან საკუთარი თავისკენ შეატრიალე, ხო? ახლა ეს მეტაფორულად. და აი ჩემთვის რა არის სიამოვნება, განტვირთვა, რა მომცემს, რა იქნება აი იმ ზედმეტის ჭამის საპირწონე და სანაცვლო ჩვევა ჩემთვის. დაუსვი ეს შენს თავს, ყოველ თქვენთაგანი თავის თავს დაუსვამ სამ კითხვას, ხო? და შესაბამისად პლუსები დამიწერეთ ჩატში, თუ კი გაქვთ ამ კითხვაზე პასუხი და შესაბამისად, როდესაც დავინახავ პლუსებს, უკვე გადავიდეთ медитациясе. Мадлоба ღმერთს, რომ კარგი ინტერნეტია და გვაძლევს საშუალებას უფასოვნად ვიმუშაოთ.
Угу. შეგიძლიათ დაწეროთ კიდეც, ხო? აი, მანამ დაწერა, რომ ჩემთვის კითხვა. ხო, ანუ ამგვარად ხდება აბსტრაგირება, ხო, აი იმ პრობლემისგან. ოკეი, კითხვა. შეგიძლია კიდევ რაღაც დაამატო, ხო? Угу, ეგამაც დაწერა პლუსი. ოკეი. ესე იგი, ჩემო კარგებო, ვისაც გაქვთ საშუალება, რომ ახლა სრულ ფასონად გააკეთოთ ეს მედიტაცია, ხომ ძალიან კარგი. ვისაც არ გაქვთ საშუალება, ну, თუ კი უბრალოდ მოსმენა გინდათ მოისმინეთ, არც ეს არ არის არანაირი პრობლემა და შეზღუდვა, ხო? მაგრამ ჩემი თხოვნა იქნება, რომ როდესაც შეძლებთ სრული ყურადღებით კონცენტრირებას, მარტო დარჩენას, ჩაღრმავებას პროცესში, ხო, მაშინ სრულფასოვნად გააკეთოთ. და როგორც უკვე ვთქვი, კეთდება მინიმუმ 29 დღე, თუ ხარ 29 წლის და ნაკლების, ხოლო თუ ხარ 29 წელზე მეტი, იმდენი დღე, რამდენი წლისაც ხარ. დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ თქვენგან 1-2 თუ გააკეთებს ამას სრულფასოვნად, რომ 29 დღე მოისმინოს ეს მედიტაცია. მოხარული ვიქნები, ვინც სრულფასოვნად გააკეთებთ, რომ შემატყობინოთ თქვენი შედეგები აი იმ 29 დღის შემდეგ, ან უფრო მეტი დღის შემდეგ. Ну, расизам, ასე ვართ მოწყობილი ადამიანები, გვინდა რომ ყველაფერი შეიცვალოს, მაგრამ ისე რომ არაფერი არ შეიცვალოს. მედიტაციის გაკეთებაც კი გვეზარება ხოლმე სრულფასოვნად მთელი პერიოდი, რაც არის მოცემულობა, ხო, ინსტრუქცია. ოკეი, ერთი წამი წყალს ავიღებ და დავიწყოთ. შასე. ჩემო კარგებო. ესე იგი, დაწოლა არ არის აუცილებელი, უბრალოდ მოხერხებულად უნდა დაჯდე, ხო? და ზურგს, რა თქმა უნდა, საყრდენი უნდა კონდეს. ხელებს და ფეხებს არ ვაჯვარედინებთ. მე ჩავს ვრთავ, რომ ჩემი ყურადღება არ მიქონდეს. ოკეი. და თვალების დახუჭვაც არ არის აუცილებელი. რას ვაკეთებთ უყურე? ვიწყებთ სუნთქვას. ღრმა შესუნთქვა. ამას უყურე. უკვირდები შენს სუნთქვას და მზერა თვალებს არ ხუჭავ, მაგრამ ზერა გააშტერე. ხო, შეერჩიე რაღაცა ერთი წერტილი, ერთი საგანი, რომელზეც ზერა იქნება მიპყრობილი და შემდეგ ზერა კარგავს ფოკუს და ეგეთი ეგრეთ წოდებული მიშტერებული ზერა ხრჩება. ხო? და ნუ აგრძელებთ სუნთქვას. ღრმა შესუნთქვა, ამოსუნთქვა. ღრმა წყნარი მთელი მკერდით, მთელი გულმუცელით, ისე რომ მუცელიც იბერებოდეს და მერე მთლიანად დაიჩუტოს ამოსუნთქვისას. თქვენ უკვე იცით, რომ ასეთი მზერა არის ტრანსული მდგომარეობის მაჩვენებელი, ხო? დღის განმავლობაშიც, როდესაც ესე გვიშტერდება ზერა, ეს იმას ნიშნავს, რომ ფსიქიკა ისვენებს, ხო? და ესეთ ნახევრად ტრანსულ მდგომარეობაში ვართ. ეს ნახევრად ტრანსული მდგომარეობა გვჭირდება იმისათვის, რომ გვეცნობი ერთთან დავამყაროთ კავშირი. ცნობიერი ნაკლებად იგებს სიტყვებს, ნაწერს, ლოგიკას, მაგრამ მას ძალიან კარგად ესმის წარმოსახვა, წარმოსახვითი სურათები.
ღრმაში სუნთქვა, ამოსუნთქვა, სხეული დუნდება, თბება შიგნიდან. ძალიან წყნარად, მშვიდად, უსაფრთხოდ, დაცულად გრძნობს თავს სხეული. Там ძალიანაც შენ როგორც ადამიანი, როგორც პიროვნება, თავს ძალიან მშვიდად და დაცულად გრძნობ. თუ კი რაღაც მომენტში თვალები დაიხუჭა, გაჩნდა ასეთი სურვილი, ესეც სრულიად მისაღებია და ნორმალურია. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და ახლა ნათლად დაინახა და შეიგრძნო, სად სხეულის რომელ ნაწილში ან ნაწილებში არის ჩაწერილი, განლაგებული, განთავსებული აი ის პროგრამა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ის პროგრამა, რომელიც გეუბნება, რომ თუ კი სტრესია, უნდა ჭამო. მე რა რომ არ გშია, უნდა ჭამო. თუ კი რაღაც შინაგანი კონფლიქტია, უნდა ჭამო. თუ კი რაღაცა ტრავმა, უნდა ჭამო. თუ კი გამოწვევა, უნდა ჭამო. და აი ზედმეტი ჭამასთან დაკავშირებული, ზედმეტი ჭამის გამომწვევი პროგრამა შეიგრძენი, სად არის შენ სხეულში განთავსებული. მე მაგალითად, როდესაც ვაკეთებდი, ეს იყო კუჭი, ეს იყო თავი და მათ შორის იყო რაღაცა ესეთი დამაკავშირებელი ძაფი. შეიძლება იგივე გქონდეთ წარმოსახვაში, შეიძლება ეს პირიც იყოს, ხელები იყოს, ყელი იყოს, კიდევ სხვა ადგილი იყოს, ანუ რაღაცა შაბლონი არ არსებობს. დაუჯერე იმას, რაც მოვა შენს წარმოსახვაში. ნათლად დაინახე, სად არის ეს პროგრამა განლაგებული და ახლა წარმოიდგინე, რომ შენ ამ პროგრამას წაშლი. გაუქმებ. ქნებავს წარმოიდგინე რაღაცა ჯადოსნური საშლელი, რომელსაც თითქოს იღებ და აი იმ ადგილებს, რაც დაინახე, არ ვიცი, ძაფე იქნება, ლაქები იქნება, კიდევ რაღაცა საშლელიც შლი. ქნებავს წარმოიდგინე სხივი, ლაზერული სხივი, ხო, რომელიც აი და ეს ძალიან აკურატულად, სუფთად და მხოლოდ ამ პროგრამას ამოშლის და გააუქმებს. ქნებავთ ღვთაებრივი სიყვარულის თეთრი სხივი, ღვთაებრივი ენერგიის, რომელსაც ასევე ჩვენ ხშირად ვიყენებთ ხოლმე მედიტაციაში. ქნებავთ წყლის ჭავლით გამორეცხეთ, ქნებავთ ღვთაებრივი ცეცხლით ამოწვით. აი არ ვიცი, რომელი ინსტრუმენტიც მოვა შენს დასახმარებლად, აი ამ პროგრამის გასაუქმებლად, ის ინსტრუმენტი მადლიერებით მიიღე, ზუსტად დანიშნულებისამებრ გამოიყენე. ამ ინსტრუმენტს არ შეუძლია სხვა არაფრის დაშავება, გაფუჭება, ასწდა რაღაც, არა. აი მხოლოდ იმისთვის არის და სხვას ვერაფერს ვერ ცეხება, ძალიანაც რომ მოინდომოს, ხო? აი მარტო იმას წაშლის, გააუქმებს, გააქრობს და შესაბამისად თვითონაც გაუჩინარდება სივრცეში, იქ საიდანაც მოვიდა.
Ma și sunt cu Adamă, sunt cu... Tătai ne-a hrechla ai is adgili s-a dat ziro is programa da s-a dat ziuen vimușave tam ceadus nuri instrumentit amoșale des programa ho? Rogor aruzi horț de ba, rogor mtlian de ba, rogor satris pirvelat heluhlebel formas იღებს, ასე ვიტყოდი. Და ახლა შეგრძენი მადლიერება აი ამ პროცესისადმი, რომ აი ამ წარუმატებელი პროგრამისაგან შენ გაგათავისუფლა ამ პროცესმა და შეიგრძენი შინაგანად, გარეგანად, აი ყველა დონეზე, ყველა უჯრედში, მთელ შენს არსებაში, მთელ შენს ენერგეტიკაში შეიგრძენი აი ეს განთავისუფლება, რაღაც აი ძალიან მნიშვნელოვანი განთავისუფლება, ხო? და ახლა ჩატვირთე სწორად ის პროგრამა, იმ მოქმედების პროგრამა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ხო? ანუ რით გინდა, რომ ჩაანაცვლო ზედმეტი ჭამის პროგრამა. ეს უკვე გაუქმებულია, მაგრამ აუცილებლად სხვა რაღაცით უნდა ჩაანაცვლდეს, რომ ის ძველი არ დაბრუნდეს. ზოგიერთისთვის ეს ძილია. ზოგიერთისთვის ვარჯიშია, ვიღაცისთვის სიმღერა იქნება, ვიღაცისთვის აბაზანის მიღება, ვიღაცისთვის კითხვა, გასეირნება, კიდევ რაღაც დაასახელე შენი 1 2 3 რაც მოგდის კიდე რომ აი მე ამით ვეხმარები ჩემს თავს, მე აი ამ ქმედებით ვეხმარები ჩემს ნერვულ სისტემას, ხო, რომ გაუმკლავდეს შინაგან თუ გარეგან გამოწვევებს. და ახლა დაინახე სად ჩაიტვირთება, შეიძლება იგივე ადგილას ჩაიწეროს, ხო, ყველა პროგრამას ხო თავისი ადგილი სჭირდება, თავისი მეგაბაიტები, თავისი სადღაც ხომ და იყოს ის განლაგებული. არ ვიცი შენს DNM-ში ჩაწერ, ამას ტვინში ჩაწერ, ცხეულის რომელიმე ნაწილში, აი რაც მოვიდა, რომ მე ამ პროგრამას აი ასეთნაირად ჩავტვირთავ და აი აქ ინახება ეს პროგრამა და არა მხოლოდ ინახება, არამედ მუშაობს, მოქმედებს, ხო? აი იქ განათავსე. კარგად შეხედე, დარწმუნდი, როგორც აი რაღაცას დისკზე რომ შევინახავთ ხოლმე, ხო, კომპიუტერში და დარწმუნდი, ხო არის იქ შენახული, აჰა, არის, დარწმუნდი რომ კი, აი ნამდვილად ჩაიტვირთა პროგრამა იქდეს, ხო? და ახლა გაიმეორე. ნებისმიერ გამოწვევას. ნებისმიერ დაძაბულობას, ნებისმიერ შინაგან თუ გარეგან კონფლიქტს, ნებისმიერ პროცესს, რაც ჩემგან მოითხოვს ფსიქიკური ენერგიის ზომაზე მეტ გადახარჯვას, მე ვარეგულირებ აი ამ ქმედებებით. და ჩამოთვალე ის ქმედებები, რაც შენ შეარჩი. და ამიერიდან ხომ იცით, ძველი პროგრამები მაინც თავს იჩენს ხოლმე შიგადაში, ხო? როგორც ძველი ჩამრთველის ადგილას რო ვაფათურებთ ხოლმე ხელს იგივენაირად, როცა ჩამრთველს გადაიტან ახალ ადგილას. და შესაბამისად, აი როცა კი გაჩნდება აი ეს, რომ აი
უნდა ვჭამო და ამის მაგალითად გაგახსენდება, არა, უნდა ვიმღერო, უნდა ვიცეკო, უნდა ჩავიბუქნო, უნდა წავიკითხო ჩემი საყვარელი წიგნი. არ ვიცი, თუნდაც დაკას უნდა დაურეკო ვეჭორაო. ვესაუბრო ვეჭორაო ცუდი სიტყვა. ხო? კიდევ ერთი ღრმა ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა. და ვამბობთ. გაკეთდა, გაკეთდა, გაკეთდა. ერთი, ორი, სამი და სრულიად გამოფხიზლდი და გამოდი ტრანსიდან. ახლა ჩავრთავ ამას ჩატს და ვინც გააკეთა სრულფასოვნად, მომწერეთ როგორი შეგრძნებები იყო, რა როგორი იყო თქვენთვის ეს, რა მოვიდა, როგორ დაინახეთ, როგორ წაშალეთ, როგორ ჩატვირთეთ. და ესე იგი, ვისაც გადაწყვეტილი გაქვთ, რომ გააკეთოთ ეს 29 დღე, აი ყოველდღიურად როგორ წარიმართება ეს პროცესები, ძალიან მაინტერესებს და მადლიერი ვიქნები, რომ ფიდბექი მომცეთ ხოლმე ამ ვიდეოს ქვემოთ. რამდენი რამის მოფიქრება შეიძლებაო ეგამ? ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ვინც მოგვიანებით ნახავთ, თქვენს მომწერეთ ჩამოკარგებო. მადლიერი ვიქნები. კარგი, თავა ცოტა გვიან-გვიან მოდის ჩათი ეტყობა და დავასრულებ ჩართვას, მადლობა ყურადღებისთვის და ფიზიკური აქტივობის ჩატვირთაც გავაკეთოთ რაღაც დაახლოებით ასე ერთ კვირაში. აბა, კარგად.